Sarcinul proces monitoring sulcevene, saierta și orice odamcurile, martalia, mis procesis dasurile, bam de sulco da drorceba, tunca matișe pasevit, zirita da tuitare, bam șuidia, dam teledrizgan mulbași, ocala ca epsașuale, bam autchmam șuiduitare, bam șmiscen. Matiuet kmit, mnișnulovani, darhoeve, iar da pixirebula, saierta și orice odamcurile, bam sarcinul proces, acu de bian rugur de da calac și se regionepși. Atas șuidas zemeti, sarta șoris o dam curvebeli sa cartulus sa parlamento arceuneps dilis rvasa atidan teli quernis mașta bitagurdeba, matișe pasabit, sarceuno ubnebi, velați esis dațuit, organizebulat, magali profesionalizmit da, șuid gare moșigaihsna. Medavis aria sa arceuno ubnis gaxnas, is zustat dilis rvasa atse gaihsna. Sa arceuno procesistui schoila perit inas arihom zadda es zalian cargia, halhi modis dilidan, amom ceulis nagadi didia. Eseți cargis nișania. Sarcev nu ubani gaihsna hoilat esis dațuit. Hoila procedura mim dinare obda gamci ruale de damom ceulis activ obas magali o dilidan. Cma opilivar agnișnului procese bis mim dinare obit ubanze. Cven da ogurdit ubnis gaxnis proces. Rațuna chiari sisrom sarcev nu uban și momușaveci gupi magali profesionalizmi digamu irceva. Ești cargia, cargia isi trom dili din sacmaud beuria momčeveli movida. Ahali sistem aris datsule. Saerto jam și uit cuirom procesi tabisupalda democrate ulgare moșitardeva. Საერთაშორისო დამკვირვებლები განსაკუთრებით დადებით დაფასებენ კეჭისყრის ელექტრონულ სისტემას. ხაზს უსვამენ, რომ საქართველოს საარჩევნო სისტემაში ახლა დანერგილი ციფრული ტექნოლოგიის გამოყენების შესახებ ინფორმირებულობა მაღალია როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის პერსონალში, ასევე თავად ამომრჩევლებში. საერთაშორისო დამკვირვებლები აცხადებენ, რომ კეჭისყრის ელექტრონული სისტემა ზრდის არჩევნების შედეგების ლეგიტიმაციას და გამორიცხავს ხმების დათვლისას შეცდომების დაშვების რისკებს. Საქართველოს საარჩევნო რეფორმა გაატარა. Დანერგა ახალი ელექტრონული სისტემა იმისთვის, რომ არჩევნების დემოკრატიული ყოფილიყო. Უკვე მოსაწონია, რომ ამომრჩეველი დილიდან აქტიურობს. Გავესაუბრეთ პერსონალს და არასამთავრობო ორგანიზაციებიდან დამკვირვებლებს. Სამართლიანი და თავისუფალი არჩევნებისთვის საჭირო ყველა პირობა ამ საარჩევნო უბანზე შექმნილია. Ყველაფერი წესრიგშია. Არასამთავრობოებს ვკითხეთ, იყო თუ არა რაიმე ხარვეზი, თუმცა მათ კარგი გამოცდილება გაგვიზიარეს. Ჩვენ ასევე ვაკვირდებით, როგორ მუშაობს ახალი ელექტრონული სისტემა, როგორც ხედავთ პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობს. Ეს საქართველოსთვის მნიშვნელოვანი დღეა. ქართველებმა თავად უნდა გადაწყვიტონ საკუთარი მომავალი. Საქართველომ ამ არჩევნებისთვის რეფორმა გაატარა. Დანერგა ახალი ელექტრონული სისტემა. Ჩვენ ისინი შევამოწმეთ და დავრწმუნდით, რომ ის არის დაცული. Სათანადოდ მიმდინარეობს მარკირების პროცესიც. Ამოწმებენ პირადობის მოწმობებს. Ეს მნიშვნელოვანი საარჩევნო პროცესია და ძალიან კარგად მიმდინარეობს. Საერთაშორისო გადმოსახედით კმაყოფილები ვართ. Ჩვენ არ შეგვინიშნავს არანაირი გადაცდომები და ხარვეზები. Ერთადერთი პრობლემა უკავშირდება ხმის მიცემის ახალ ფორმას, თუმცა კომისიის წარმომადგენლები კარგად ეხმარებიან ამომრჩევლებს და აცნობენ მათ ახალ ელექტრონულ სისტემას. Ხმის მიცემის ეს ფორმა ძალიან გამჭვირვალე, ინოვაციური და სასარგებლოა ხალხისთვის. Ჩვენ ბათუმში ასევე სოფლებში ვაკვირდებით უბნებს. Თითოეული უბანი, რომელსაც დავაკვირდით, ძალიან მშვიდობიანია. ეხმარებიან ამომრჩევლებს. Ჩვენ არ შეგვინიშნავს არანაირი პრობლემა. Ელექტრონული სისტემა ახალია და ასაკოვანი ხალხისთვის შესაძლოა უცხო იყოს, თუმცა პროცესი კარგად მიმდინარეობს. Ქართველი ხალხი კარგად არის ინფორმირებული კენჭისყრის ახალ სისტემაზე. Საარჩევნო პროცესის და სისტემა არის თავისუფალი, სამართლიანი და დაცული. Ქართველი ხალხი უნდა ამაყობდეს ამ საარჩევნო სისტემით, რამე თუ ის ძალიან დაცულია. ხმების დათვლა ორჯერ მოწმდება, ამომრჩეველთა იდენტიფიცირებაც ორჯერ მოწმდება და შეუძლებელს ხდის რაიმე სახის მანიპულაციას. Ფიქრობ, ეს განამტკიცებს საარჩევნების შედეგების ლეგიტიმაციას და მომავალი მთავრობის ლეგიტიმაციასაც. Საერთაშორისო დამკვირვებლები დადებით დაფასებენ საარჩევნო პროცესის მსვლელობას საქართველოს რეგიონებში. Საარჩევნო უბნების მონიტორინგის საფუძველზე ისინი აცხადებენ, რომ კენჭისყრის პროცესი დაცულად, კარგად ორგანიზებულად, კანონმდებლობის შესაბამისად და თავისუფალ გარემოში მიმდინარეობს. დამკვირვებლები გამორიცხავენ ამომრჩევლებისთვის ხმის მიცემის იძულების ფაქტებს და განმარტავენ, რომ რაიმე სახის დარღვევას, ინციდენტებსა თუ ექსცესებს ადგილი არ ჰქონია. Ჩემი აზრით, სამაგალითოები ხართ იქიდან გამომდინარე, რომ ამომრჩევლებისთვის ადვილია პროცესებში გარკვევა და ხმის მიცემა. Გარდა ამისა, პირების იდენტიფიცირება რამდენიმე ეტაპად ხდება და ძალიან მარტივია იმის დანახვა, რომ პროცესები სწორად არის წარმართული. Უბნის გარეთაც გავესაუბრე იმ მოქალაქეებს, რომლებმაც უკვე საკუთარი არჩევანი გააკეთეს და აღმოჩნდნენ ბედნიერები, რომ მათთვის მისაღებ კანდიდატზე არჩევანის გაკეთება მშვიდ გარემოში უწევთ. კენჭისყრის პროცესი მშვიდად მიმდინარეობს და კარგად ორგანიზებულია.
analiz da amomrchevelits motivirebulia. Kartveli khalkhi goniarebit gamoircheva, igznoba patriotuli sulisqveteba. Qualaperi mkatsrat kontroldeba protsesi aris tanamedrove mshvidi, aranaer incidents ar koni adgili da imedia mteli dghe ase chaivlis. Marneulshi khmis mitsemis protsesi shesanishnavat mimdinareobs. Qvela visats surs khmis mitsema tavisuflad aketebs amas. Aranaer dargvebas adgili ar konia. Mshvidat mimdinareobs qvelaperi. Zalian kargi shtabeshtileba mrcheba. Aktivobats sakmaud maghalia. Ეს არის თავისუფალი არჩევნები, კენჭისხრა ფარულად მიმდინარეობს. ხმის მიცემას აქ არავის აიძულებენ და ვერც აიძულებენ, ეს შეუძლებელია. ფიქრობ, კარგი იქნება, თუ კი ამ ელექტრონულ სისტემას გერმანიაშიც დავნერგავთ. ძალიან კარგია, რომ ხმები ორჯერ დაითვლება და ეს კიდევ უფრო მეტად გამორიცხავს რაიმე შეცდომის დაშვების რისკს. მოვინახულე ქუთაისში საარჩევნო უბანი, ყველა პროფესიონალურად მუშაობს, პროცესი შეუფერხებლად და მშვიდად მიმდინარეობს. ფიქრობ, უბანზე მყოფი პროფესიონალები ძალიან კარგად ეხმარებიან ხალხს და პროცესი კარგად მიდის. Ვესაუბრე ქუთაისის მოქალაქეებს, ისინი ძალიან კმაყოფილები არიან ახალი ელექტრონული სისტემით, მიიჩნევენ, რომ არჩევნები დაცულია, ყველა გარემოა შექმნილი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის. მცხეთაში რამდენიმე უბანზე ვიმყოფებოდით, არჩევნები წყნარ და მშვიდ გარემოში მიმდინარეობს. უბნებზე წესრიგია, არანაირ დარღვევას ამ დროისთვის ადგილი არ აქვს. Ჩვენ გავაგრძელებთ დაგვირვებას. Საარჩევნო პროცესს თავისუფალი და მშვიდი უწოდეს საერთაშორისო ექსპერტებმაც. რეინ სტოჩელოვსკისმა ასევე გაიხსენა ისფედის მიერ წინა საპარლამენტო არჩევნებზე დაშვებული შეცდომა და დასავლურ ორგანიზაციებს სამართლიანობისკენ, საერთაშორისო მედიას კი ობიექტურობისკენ მოუწოდა. Процеси მშვიდ გარემოში მიმდინარეობს. Საარჩევნო უბნებზე ვნახეთ, რომ კომისიის წევრები კარგად არიან მომზადებულები და ამომრჩევლები მშვიდ გარემოში აძლევენ ხმას. Ამ დრომდე ჩვენ რაიმე ინციდენტი არ დაგვიფიქსირებია. Ვხედავთ, რომ ზოგიერთი დასავლური ორგანიზაცია ქმნის სემინარებს, სადაც იწვევენ მხოლოდ ოპოზიციონერებს, რაც ჩემი აზრით არ არის სამართლიანი. Ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა იყო შეცდომა, რომელიც ისფედმა დაუშვა წინა არჩევნების დროს, რომელიც მათ აღიარეს, მაგრამ აღიარეს ძალიან გვიან. Ეს ასევე ქმნის არასწორ იმიჯს ქართული არჩევნების სისტემის შესახებ. Საერთაშორისო მედიამ უნდა მოუსმინოს ორივე მხარეს და იყოს ობიექტური. Საპარლამენტო არჩევნების დღეს ასევე წინა საარჩევნო კამპანიასა და გარემოს ეუთო ოდირის საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიაც აკვირდება. 26 ოქტომბერს მათ 300-ზე მეტი მოკლევადიანი დამკვირვებელი ჰყავთ მთელი ქვეყნის მასშტაბით მობილიზებული. მისიის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ დამკვირვებელთა მაღალი რაოდენობა საარჩევნო პროცესის წარმართვის სრულყოფილად შეფასების შესაძლებლობას იძლევა. Მთელი ქვეყნის მასშტაბით გვყავს 30 გრძელვადიანი დამკვირვებელი. Ისინი ჯგუფებად მუშაობენ და ხვდებოდნენ საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებს, პოლიტიკურ პარტიებსა და მედიას. Ისინი აფასებენ, თუ როგორ მომზადდა არჩევნები და როგორი იყო წინა საარჩევნო გარემო. Არჩევნების დღეს კი 300-ზე მეტი დამკვირვებელი აკვირდება ეუთოს ქვეყნებიდან და მათი დიდი რაოდენობა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ მივიღოთ სრული სურათი, თუ რა მოხდა არჩევნების დღეს. Საერთაშორისო დამკვირვებლებმა აღნიშნეს, რომ საქართველოს საპარლამენტო არჩევნებზე მთელი დღის განმავლობაში მაღალი აქტივობა ფიქსირდება. Საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წინასწარი შეფასებები არჩევნების დღის დასრულების შემდეგ გაანალიზდება და გასაჯაროვდება.